Prezidentul Cancelarii Dasulebuli Shenobis pirveli damtvalierebulebi ki bavshobi aghmochnen sakartvelos prezidenti dghes rayonis skolis mosstavlebs mas pinzlobda saskolo olimpiadis finalistebis svodatsva konkursebis gamarjobulebisa da skolis tsarchinebuli 1000 bavshidan 70 mosstavle sheircha isini avlobarshi prezidentis kancelarias ezumen gansakutrebit gamarjobul bavshobs Mikhail Saakashvilma shenoba tavada atvalierebina tslevanel konkursebshi gamarjobuli 1000 be bavshi patriota banakebshi randomime nakada daisonebs. Bavshebo, მე გადავწყვიტე რომ პირველებმა მოგატანოთ ახალი საპრეზიდენტო სასახლე. Მე მინდა გვესმოდეს რომ ეს არის პირველი 2000 წლის განმავლობაში დიდი სახელმწიფო პროტესტებულება, რომელიც აშენა დამოუკიდებლობა საქართველოს. Ჩვენ არ ხონი არასდროს ყველაზე დიდი ეპოქებშიც კი არ შემოგვჩენია იმ დროიდან დიდი კაპიტალური სახელმწიფო დაწესებულება. Ესე იყო, რომ ქართველი პოლიტის მომომდით და არ გვეცალა ასეთი რაღაცების აშენებისთვის. Დღეს ჩვენ ვართ ისევ ჩართული ჩვენთვის, ჩვენი არსებობისთვის, ჩვენი ქვეყნის არსებობისთვის ბრძოლაში. Მაგრამ ჩვენ ერთი ხელით ვიმცით და მეორე ხელით ვაშენებთ. Იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში ბრძოლა, ამ ბრძოლაში გამარჯობა შეუძლებელია დიდი აღშენებლობის გარეშე. Იმის გარეშე, რომ ჩვენ შევხვდეთ თანამედროვე სახელმწიფო, თანამედროვე ინსტიტუტები, თანამედროვე ეკონომიკა. Მე ესეც მინდა გითხრათ, რომ ეს შენობა შენდებოდა თითქმის 5 წელიწადი. შენდებოდა 5 წელიწადი სწორედ იმის გამო, რომ ჩვენ არ ვჩქარობთ. Მე საერთოდ ძალიან მოუთხენელი ადამიანი ვარ, ალბათ იცით. მაგრამ ამ 5 წელიწადის განმავლობაში ჩვენ ავაშენებთ ყველაზე მეტი სკოლა, ყველაზე მეტი გზა, ყველაზე მეტი საავადმყოფო, ყველაზე მეტი საბავშვო ბაღი, ყველაზე მეტი საბავშვო მოედანი თუნდაც, ვიდრე აშენებულა საქართველოს ნებისმიერ მომენტში, საქართველოს ისტორიის ნებისმიერი სხვა 5 წლის განმავლობაში. ამიტომ მე არ ვჩქარობდი ამის აშენებას, ჩვენ არ ვჩქარობთ ამის აშენებას იმის გამო, რომ ჩვენ უნდა აგვეშენებია პირველ რიგში ყველაფერი დანარჩა. მე ისიც მინდა იცოდეთ, რომ რა თქმა უნდა, როცა ასეთი ეკონომიკური პრობლემებია, მსოფლიო კრიზისი მძვინვარებს, ქვეყანაში ხალხს ძალიან უჭირს, და ისმის კითხვა, რომ რა დროს სასახლეებზე ფულის ხარჯვა. მაგრამ მე მინდა იცოდეთ, თანხობრივად ამ სასახლის აშენება დარჩა დაახლოებით პროცენტის მეხუთედზე ნაკლები. Ხელი საბიუჯეტო ხარჯების, რომელიც გაწი ამ ჩვენმა ქვეყანამ ბოლო წლების განმავლობაში. Ესე იგი, რეალურად, პრაქტიკულად დაჯდა ძალიან ცოტა იმასთან მიმართებაში, რაც არის ჩვენი ბიუჯეტი. Მე როცა გავხდი პრეზიდენტი, იმის შემდეგ წლიური ჩვენი ბიუჯეტი გაიზარდა 10-ჯერ 12-ჯერ, განსხვავება გააჩნია წელიწადს. ამიტომ ის, რაც ჩვენ დავხარჯა თუნდაც ამ სასახლის შენებლობაში, ეს არის 1.0 და 18, თუ 0 და 17% დაახლოებით საერთო საქართველოს სახელმწიფო ხარჯების. Ესე იგი, ეს პრაქტიკულად ჩვენ ნახეთ, რომ ეს არის აი ეს ქანდაკება, რომელსაც უყურებთ, ეს არის ზოგიერთ გონია ლოკატორი და რადარი, სინამდვილეში ეს არის ქანდაკება, ეს არის თანამედროვე ქანდაკება. ასეთ ქანდაკებ ჩვენ პრაქტიკულად ჯერჯერობით საქართველოში არ გვაქვს და ეს არის ქანდაკება, რომელიც განასახიერებს ხელისუფლების სამშტოს. თან ესე იგი, აბა რომელია ხელისუფლების სამშტო? აბა რომ შეიძლება ხარ? ტყიბულა, ტყიბულში ყველაზე კარგად იციან ეს. საკანონმდებლო აღმასრულებელი და სასამართლო. ინგლისურად როგორ გასწავლეს, ეს როგორ გამოიყურება? აბა როგორ არის? კარგი, მე მაგიარ. ეს შემდეგ გაკვეთილი ამაზე უნდა ცალკეთხოთ. ეს არის სწორი ხარ, აღმასრულებელი, საკანონმდებლო და სასამართლო. და ეს არის სამშტო, რომელიც თუ დააკვირდებით, ნელა ტრიალებს. ეს რას ნიშნავს, რომ ეს ხელისუფლება ჯერ ერთი არის გადაჭტობილი სამივე არის ერთმანეთთან კავშირში, მაგრამ სამივე არის ცალ-ცალკე. და ტრიალი ნიშნავს იმას, რომ ყველას აქვს თავისი ძლიერი მხარე და სხვადასხვა დროს სხვადასხვა ხელისუფლება თავის სავისებურად გამოხატავს ამ ძლიერ მხარეს და ყოველჯერზე ხელახლა დაანახავს თავის სხვადასხვა მხარეებს, ქართულ ხალხს. Зовет этой триали, ეს ხანდაკება მოჩას ქვემოდან ძალიან ბევრი ადგილიდან და სხვადასხვა ხელისუფლების შტოები ამ ტრიალში
sau saucetul sahes, școala zedlir sahes, acel mic șoehas. Ai am ștoiebi, se etat mușaoba și magra masiv, gansal caiba și mitoro, arcetma, am ștoma unde moi poos, sluliu pilate sus, școala zedlir sahes, sudat. Hotis, școala armasul behelis lui, știi de pe controli, școala zedlir pro ketili miznebitat, că armasul behelis uplebas. Controlis gareși, ca ucid de pe sakmis gareteba, da șeileba, ați de storgzas, sakalom de behelis uple, marto. Clientul cu adevărat este aici, psihelici, cele băse au găsit psihelici, serios la bordul de gamă care este, seriosul corupției scălu, roți cu adevărat patru grupi parlament, cele bă, achtele capitalizării asta, realul at bordul de gamă care este, psihelici, plebiste, martos să samartos sistemul romelic, canonul de maglădat geba, ar cele bă iucos samartilen, întoro samartilenu bă epuțneva, canonul dat esebs, dar aici sunt mii de minte, mii de gădăușcute, are esebi, canonebi. Dacă unde canonul nebis ადამიანებს დადგენილია, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი მსჯელობის და დიდი გამოცდილების გათვალისწინების შედეგად და რაც თავარი ეს არ ეფუძნება კონკრეტულ სიტუაციას. ამიტომ კანონის ფუნქცია წინასა დააპროგნოზიროს რა შეიძლება მოხდეს და მერე სიტუაციები თავისთავად მოერგოს ამას. ამიტომ კანონის უზენაესობა ეს არის თავარი დაცვა იმისა, რომ საზოგადოება არის თავისუფალი და საზოგადოება ვითარდება. Და მეორე ეს არის ზემოთ ფასადზე ეს უკვე ჩემი ინიციატივა იყო. Ce dau țelet, poroța Lia Kettleman, Arseba Misic Zelia. Avem numele tău și ea, Rustavelis. Egalem tău, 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 rugă, sunt troi, sunt Rustavelis. S-a arătat Teli, ce ni, ira de ce mi gamut si leva, scorim se uli, da, ratcom unde, beratul nu știu unde, s-a cartos Teli istoria. S-a arătat Mudmi, Zola, Borotebis, Seketesta. S-a cartos Aris, Patara Kohan. Ce ni Mudmi, tău, zguia smutel, Hoela Zeopro Boroti, Hoela Zeopro Plidi, Oela zeu pro, samțu horut, aseveți zilieri imperiebi. Magram, s-a cartul, gadarcea sau cu nevis gadmalobași. Dar ce un gadarce, ce ore temis gamorom, ce un vid saudit, samartrienobas, ce un vid saudit, ce un supleve, s-a cartul, ce un vid saudit, aseveți samartrienobas, upleve, ce un mezubelis cu batare erebis. Tresat s-a cartul, zola, arar, hol, ce un ibzola, ce un dit zola și un opevit. Dar ce un auțivat gavi marge, timitorul, sigete, cohuții marge. Maram tavarib zola, ce ni ase vei zola, schwaerebi, se sarib zola Caucasii serebi, se sarib zola Ucrainii, se sarib zola Belarusii, se sarib zola Shuazii scuaknebi, se sarib zola, quella tavlebi, tavi suplebi, smokoreeris. Șarșan, beruse gonor, sakartolo damtorda, talien dașine bulei, culent, sahem cipovi, ce un garșemo, magram ahla, ce un culent, rogul gaihuiza maci, tamokoare obamda, rogul amoiresc, ma amoiresc, ma storetimis gamor, sakartolo gas magra. Sakartolo, ver, chikin, ver, chamușale, rogul terse gona. Da, verți, misi arseboba, verdam taurus, sopliu rucați. Apoi tu uiți-ți că tu ramdin, n-am hrănit națiile, sopliu rucați. Ramdin, erti procenti ori, nahe ori, nolita. Erti na klebiari, apoi ramdin procenti. Ai, sorry. Am ramdin? Are sami tota. Patelo? Ai nolit cu la zi a hoi, mă hoi de șer. Nolim telde, ormuz da șuidi. Sakartvelo ari nolin teli da 47. Da ჩვენ მეზობელ იმპერიას უნდა ჩამოგვათვალოს, 20%. Არაფერი არ გამოვა. Ეს ისედაც ცოტანი ვართ. ისედაც ვართ ნოლინ თელი 47 სოფლიო რუკის და ჩვენ ყველა მეტად უნდა შევძლოთ რომ დავრჩეთ ამ ნიშნულზე და აბოცებად ესეც